32 ქუჩაზე ნაგავშემკრები კონტეინერები ღამის საათებში დაიცლება თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე თემის დეტალებით საქმის კურსის ეთერში. თბოსადგურების ღრული ტარიფის დამტკიცება ყველამდე გადაიდო რა კავშირში ეს პროცესი სამოხმარებლო ტარიფთან, რომელსაც სემეკი 25 დეკემბერს დაამტკიცებს. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას და მას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. ყველაზე ძალიან არ მომწონს, როცა საუბრობენ, რომ არასწორი მოლოდინების გამო გაფუჭდა ლარის კურსი, ასე ეხმაურება ბიზნესმენი თემურ ჭყონია საქმის კურსთან ლარის კურსის ბოლოდროინდელ გაუფასურებას. თემურ ჭყონია საზოგადოებაში ნეგატიური მოლოდინების შექმნის საფუძვლად მთავრობის პოლიტიკას მიიჩნევს და პოლიტიკოსებს არაპროფესიონალური განცხადებების გაკეთებისგან თავის შეკავებას ურჩევს. თემურ ჭყონია საქართველოს ეროვნული ბანკის პოლიტიკასაც აფასებს და აღნიშნავს, რომ აღნიშნულ პროცესში სების სწორი პოზიცია უჭირავს. ყველაზე ძალიან არ მომწონს ერთი თემა, როდესაც საუბრობენ, რომ არასწორი მოლოდინების გამო გაფუჭდა ლარის კურსი. მაგრამ სახელმწიფოს მოვალებას ხო მოლოდინების იდეოლოგია უნდა შექმნას, რომ საერთო მოლოდინები არ ქონდეს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა აკეთებდეს არა პროფესიონალურ განცხადებებს პოლიტიკოსები. ყველა პოლიტიკოსს აქვს თავისი ცოდნის რაღაც სეგმენტი. ფინანსური ანალიზის კეთება უნდა გაგეთოს მხოლოდ ფინანსისტებმა. ღევანდელი ანალიზიდან გამომდინარე, მე მას ვფიქრობ, რომ საფრთხე არაფერი ისეთი არ იქნება. მე ესე ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკის პოზიცია არის ძალიან სწორი და ფინანსურად განათლებული, ესე ვთქვათ. განათლებული პოზიცია უკავიათ, იმდენ აი განათლებული სანდო პოზიცია უკავიათ ძალიან. ის რომ საუბრობენ ეროვნული ბანკი უნდა ჩაერიოს რეგულაციებში, ეროვნულ ბანკმა იცის რომელ რეგულაციებში უნდა ჩაერიოს. ჩვენ კონსულტაციების დროს შევთანხმდით ჩემს კანდიდატურაზე, ახლა უკვე დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად ვაპირებ სემეკში მუშაობას. ეს განცხადება საქმის კურსთან თბილისის ყოფილმა მერმა დავით ნარმანიამ გააკეთა. მისი თქმით, გარკვეული პროცედურების შემდეგ ის სემეკის წევრად გააგრძელებს საქმიანობას. ჩვენ საბოლოო კონსულტაციების დროს შევთანხმდით ჩემს კანდიდატურაზე. შესაბამისად, ახლა შეგვიძლია დადასტურებით გითხრათ, რომ ნამდვილად ვაპირებ სემეკში მუშაობას. არის გარკვეული პროცედურები, რომელიც უნდა გავიაროთ, რაც გულისხმობს პრეზიდენტის მხრიდან წარდგენის შემდეგ უკვე საქართველოს პარლამენტის მიერ განხილვას და დამტკიცებას და ბუნებრივია ამ პროცედურებს გავივლი და შემდეგ უკვე შევდგები მუშაობას. თბოსადგურების ღრული ტარიფების დამტკიცება ყველამდე გადაიდო. დღეს საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ თბოსადგურებისათვის სატარიფო განაცხადები განიხილა. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ეკონომიკის სამინისტროს ელექტროენერგიის სიმძლავრის ბალანსი ჯერ დამტკიცებული არ ჰქონდა, ტარიფი არ დამტკიცდა. სხდომას თავად თბოსადგურების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, როგორც საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის წარმომადგენელმა განაცხადა, ყველა ძირითად საკითხზე კომისიასთან შეთანხმება შედგა, თუმცა თბოსადგურებისათვის მნიშვნელოვანია, რომ მათი ტარიფის კორექტირება ყოველთვიურად მოხდეს, რადგან ისინი ბუნებრივ გაზზე მუშაობენ და რადგან გაზ დოლარში ყიდულობენ, გაცვლითი კურსის მერყეობა კი ობიექტების ფინანსურ მდგომარეობაზე უარყოფითად აისახება. სემეკში განმარტავენ, რომ თბოსადგურებისათვის ტარიფები ისედაც მხოლოდ ერთი წლით დგინდება, განსხვავებით სხვა კომპანიებისგან და ამ მეთოდოლოგიის გადახედვა არ იგეგმება. თბოსადგურები ძალიან გრძნობიარი არიან კურსთან სხვაობაზე, იქიდან გამომდინარე, ჩვენ ვყიდულობთ იმპორტირებულ გაზს, რომელსაც მერე უკვე დოლარშია ეს ყველაფერი იცით თქვენ ფასი დაფიქსირებული. აქედან გამომდინარე, ჩვენი ხედვა გრძელვადიანი, რომ კომისიამ გადახედოს თვითონ მეთოდოლოგიას და უფრო მყისიერად შეიძლება იყოს ყოველთვიური, ასე ვთქვათ, სქემით ხდებოდეს კორექტირება ტარიფის და არა დაუშვათ 6 თვიანი ან 1 წლიანი, რაც აქამდე იყო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კომპანიებისთვის მინდა გარწმუნოთ, რომ ერთნაირად პრობლემაა როგორც კურსის ვარდნა, ასევე გამყარება. იმ კურსით, რა კურსი დღეს იქნება დაფიქსირებული, ჩვენ განსაკუთრებულ ცვლილებას არ ველოდებთ, რომ ეს ტარიფი განსაკუთრებულად შეიცვალოს, რაც არის აქამდე დადგენილი. თბოსადგურებთან დაკავშირებით ტარიფები გადაიხედება ყოველწლიურად, ასე იყო და ასე დარჩება ყოველწლიურად. რა თქმა უნდა, შეუძლებელია ყოველწლიურად დაითვალოს რომელიმე ტარიფი, ასეთი საერთოდ ასეთ მსოფლიოში არ აქვს ანალოგი ასეთ პრაქტიკას. ჩვენ ვფიქრობთ, ელექტროენერგიის წარმოების ტარიფი
ამ ეტაპზე მართლა თურისადმი, მაგრამ წიასწარი მოდულა არ უნდა გაიზარდოს, თუმცა შეიძლება გაიზარდოს დღესაც ვნახეთ, ეს არის გარანტირებული სიმწვრის საფასური, ოღონდ ის არა ყველა კომპანიის მიმართებაში, ერთ კომპანიას კლება ქონდა, მეორე კომპანიას დაახლოებით იგივე დარჩა, მესამე ცოტა, ანუ სხვა მოცემულობა გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ყველაზე რაც შეეხება თვითონ ტარიფს, რა თქმა უნდა, დავუბრუნდეთ ბალანსებს. დღეს ემეკმა წყალმომარაგების კომპანიების 2018-2020 წლების საინვესტიციო გეგმები შეათანხმა, შესაბამისად ჯორჯიან Water and Power-ის სამწლიანი საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით 114 მილიონ ლარს შეადგენს, რუსთავის წყალის 9 მილიონ ლარამდეა, მცხეთის წყალის კი 1,1 მილიონი. დღესვე ამ კომპანიების მიმდინარე წლის საინვესტიციო მოცულობები დაკორექტირდა, რაც შეეხება წყლის სამოხმარებლო ტარიფს, ეს თვის ბოლომდე გახდება ცნობილი. წყლის მიწოდების ფაზა ჯერ საუბარი ნაადრევია, რადგანაც არ გვაქვს ჯერ დამტკიცებული ნორმატიული დანაკარგები. ეს წელი იქნება ძალიან საინტერესო, რადგანაც ახალი რეგულაციები ძალაში შემოდის, ახალი მოთხოვნები კომპანიების მიმართ მიწოდების საიმედოობის კუთხით. შესაბამისად, ეს ამხელა ინვესტიცია, რომელიც პირველად მოხდა ამხელა ინვესტიციის შეთანხმება, იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ამასთან თვითონ ის გარემოება, რომ სამწლიანი ტარიფი დგინდება, შესაბამისად ეს ინვესტიციები არის 3 წელზე გადანაწილებული, გვაძლევს იმის იმედს, რომ მიწოდების საიმედოობის კუთხით ბევრად უკეთესი ეფექტი გვექნება უკვე 2018 წლიდან. თბილსერვის ჯგუფი ნაგავ შემკრები კონტეინერების დაცლას ღამის საათებში 32 ქუჩაზე დაიწყებს. ამის შესახებ თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ ბრიფინგზე განაცხადა. მისივე თქმით, თბილსერვის ჯგუფი ნაგავ შემკრები კონტეინერების დაცლას ღამის საათებში მომავალი წლის მარტიდან დაიწყებს. სწორედ მაია ბითაძე გვერდება. საღამო მშვიდობის ქალბატონო მაია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში პროექტი არის საპილოტე, როგორც ვიცით, რა ლოკაციებზე განხორციელდება დასაწყისში და რაზე იქნება დამოკიდებული მისი განხორციელება საომალოდ უკვე თბილისის ცენტრალურ უბნებში, იმ უბნებში, სადაც მერია გადაწყვეტს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ეხ დღეს ორკვირიანი მუშაობის შედეგად თბილისის მერიამ თბილსერვისთან ერთად წარმოადგინა საპილოტე პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს თბილისის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში, კერძოდ 32 ქუჩაზე, ვაკის რაიონში, პირველი მარტიდან საპილოტე პროექტის განხორციელებას, რომლის მთავარი მიზანი არის ერთის მხრივ საცობებისგან ცენტრალურ უბნების მეტნაკლები განტვირთვა და მეორეს მხრივ ეს არის ასე ვთქვათ დასუფთავების და ნარჩენების მოძრაობის კუთხით საზოგადოების ჩართულობის გააქტიურება. მოგეხსენებათ, საპილოტე პროექტი ჩვენს მიერ იქნა შერჩეული ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ რეჟიმი, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენ თანამოქალაქეებს, ასე ვთქვათ, ცოტა უცხოარი საქართველოსთვის ჯერჯერობით, თბილისისთვის ბუნებრივია და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ საპილოტე რეჟიმი იქნება ყველაზე კომფორტული ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, რომ შეეჩვინონ, ასე ვთქვათ, იმ გრაფიკს, რომელსაც მუნიციპალიტეტი ეტაპობრივად გაავრცელებს ღამის 10 საათიდან დაიწყება, ასე ვთქვათ, ნაგავ შემკრები კონტეინერების დაცლა. რატომ შეირჩა კონკრეტულად ეს 32 ქუჩა, ეს ლოკაციები? იქ არის ყველაზე დიდი პრობლემა, ასე ვთქვათ, დღის განმავლობაში, როდესაც იცლება ნაგავ შემკრები კონტეინერები. მე ვერ გეტყვით, რომ მანდა მაინც ეს არის არის ბევრი ლოკაცია თბილისში, სადაც ბუნებრივია, სწორედ ამიტომ იქნა შერჩეული ეს ქუჩები და მოდით ესე ვთქვათ, რომ ქუჩები მარშრუტებთან ერთად, აქ არის საუბარი 4 მარშრუტზე, სადაც მოძრაობენ ნაგავზიდი მანქანები, შესაბამისად მარშრუტები და ის ქუჩები, სადაც ჩვენ საპატრულოს მიერ მოწოდებული ინფორმაციის და ჩვენი სატრანსპორტო საქალაქო სამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად გვაქვს ნაკადების მზარდი მოცულობა და საცობების წარმოქმნის მზარდი ტენდენცია. სწორედ ამიტომ ამ კუთხით იქნა შერჩეული ეს უბანი და ეს ქუჩები. თუმცა ეს იმას არ გამორიცხავს და რა თქმა უნდა ეს ასე არ არის, არის ძალიან ბევრი სხვა ქუჩა ასევე, მათ შორის ვიწრო ქუჩების სხვა უბნებში, სადაც ასევე სენსიტიური არის მდგომარეობა საცობების წარმოქმნის კუთხით. მაგრამ ამ შემთხვევაში ყურადსაღებია რამოდენიმე ფაქტორი, იმისთვის რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ნაგავზიდი მანქანების ეფექტიან მუშაობას და გრაფიკზე გადავიდეთ, ერთის მხრივ მე როგორც დღეს უკვე ბრიფინგის დროს დავაანონსე, აქ არის შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, როგორც საგზაო ინფრასტრუქტურაზე აქვს საუბარი, შეჭრების გაკეთება ბორდიურებზე, რათა განთავსდეს დამატებითი ნაგვის უბნები, ასევე საუბარი არის რკინის ნაგვის უბნების ჩანაცვლებაზე.
პლასმასის ნაგუზურნებით, რომელსაც ნაკლები ხმა აქვს და ნაკლებ დისკომფორტს გამოიწვევს ჩვენი თანამოქალაქეებისთვის ღამის საათებში კონტეინერების დაცვის შემთხვევაში და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის სათანადო ინფრასტრუქტურის არსებობა და ისეთი ადგილები სადაც დაეტევა შესაბამისი რაოდენობის კონტეინერები. მე დღეს უკვე დავაანონსე, რომ დაახლოებით 400-მდე კონტეინერი განთავსდება, ანუ რამოდენიმე ათეულობით მეტი კონტეინერი იქნება განთავსებული აღნიშნულ უბნებზე, უბანში შესაბამის ქუჩებზე და სწორედ ეს არის ის ქუჩები, რომლებიც დამატებითი ინფრასტრუქტურული სამუშაოების გარეშე იტევს ამ რაოდენობის ურნას. კი ბატონო, ნაწილობრივ დისკომფორტზე რა ვისაუბროთ. სხვა უბნებში შესაბამისი მოქალაქეებისთვის ნაწილობრივ იხსნება, რომ პლასმასის კონტეინერები დამონტაჟდება, დაიდგმება და შესაბამისად ხმაური ასე ვთქვათ ნაკლები იქნება, როდესაც ღამის საათებში მოხდება შეკრება ნარჩენების. თავად თბილსერვის ჯგუფისთვის რაიმე დისკომფორტთან თუ არის დაკავშირებული, მოუწევთ თუ არა მათ რაღაცნაირად გადალაგება, რომ როდესაც ღამის საათებში მოუხდებათ ნაგავშემკრები კონტეინერების დაცვა. აი რა დისკომფორტია და როგორ მუშაობთ ის მოდით ესე ვთქვათ, რომ დღესდღეობით სხვა ქუჩებზე გავრცელდება ის გრაფიკი, რომელიც აქამდე ფუნქციონირებდა. ეს არის კვირაში 5 დღის განმავლობაში დილით და საღამოს 4 საათი ჯამურად 2 პიკის საათი, როდესაც ნაგავზიდი მანქანები არ დადიან თბილისში, შაბათ-კვირა სხვა რეჟიმი მოქმედებს. თბილსერვის ჯგუფისთვის ჯგუფი დამატებით მუშაობს და სწორედ ამისთვის გვჭირდება ჩვენ დამატებითი დრო, რომ დამატებითი ურნები იქნეს განთავსებული და მუშაობის, ანუ ცვლებში მუშაობის განსხვავებულ რეჟიმში გადავიდნენ თანამშრომლები, ბუნებრივია მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მთელ თბილისზე ერთბაშად გავავრცელებთ ამ რეჟიმს, ბუნებრივია დამატებითი რესურსი იქნება, როგორც საზოგადოების ჩართულობის კუთხით მობილიზება, ასევე დამატებითი რესურსი იქნება საჭირო გამოსაყოფი თბილსერვისის მხრიდან, რაც ასე ვთქვათ არასერიოზულია, რომ ჩვენ ერთბაშად განვახორციელოთ. შესაბამისად ეს საპილოტე სქემა იქნება, ასე ვთქვათ, დაახლოებით რამდენი ხანში უნდა მოხდეს შედეგი საპილოტე? აი გაზაფხული და პრინციპში ჩვენ ამოქმედებიდან ალბათ 1-2 თვეში გვექნება სრული სურათი. მოგეხსენება თან 1 მარტი ეს ის დროა, როდესაც დღე იზრდება. ანუ აქ არის რამოდენიმე ფაქტორი. ანუ ფაქტორი არის გასწორებული ასევე ის, რომ ეს მანქანები მერე გადამტვირთ სადგურზე უნდა მივიდნენ, რომელიც ბელიაშვილზე მდებარეობს. იქიდან უნდა მივიდნენ, ასე ვთქვათ, პოლიგონზე, რომელიც ლილოში მდებარეობს. პოლიგონმა ჩვენ მოსაწესრიგებელი ვაქვს და ძალიან მასშტაბურ ღონისძიებებს გეკმავთ პოლიგონის მოწესრიგების თვალსაზრისით, იმიტომ რომ პოლიგონს უნდა კონდეს უნარი, რომ ღამის საათებში იმუშაოს და ღამის საათებში უზრუნველყოს ნარჩენების დატკეპნა და ნარჩენების მიღება. შესაბამისად, აქ არ არის მარტო მხოლოდ ის მომენტი, რომ მანქანამ გამოიარა ღამე, დაცალა კონტეინერი და წავიდა. აქ არის ციკლი და ჯაჭვი, რომელიც გამართულად უნდა იფუნქციონიროს. ალბათ, დისტრიბუციის მანქანებთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, რადგან ტრანსპორტის თემას ეხება ეს ყველაფერი ერთის მხრივ, თქვათ, ნაგავზდი კონტეინერების დაცლა. დისტრიბუტორებთან თუ კონდათ შეხვედრა, იყო და ბატონო კახიკალაძე მას განაცხადა, რომ შეიძლება რომ დისტრიბუტორებმა ღამის საათებში იმოძრაონ, იმიტომ რომ მოხდეს ქალაქის განტვირთვა ამ საცობებისგან, ძირითადად არ არის გასაჩერებელი ადგილები, შესაბამისად ბევრი ჯარიმაც უწევთ დისტრიბუტორებს. რა იმ კონკრეტულ გადაწყვეტილება დღეს არის თუ არა მიღებული ამასთან დაკავშირებით? მოგახსენებ ამასთან დაკავშირებით, ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ აი ეს ეხლა ჩვენ საუბრობთ ნაგავზიდი მანქანების გრაფიკის მიხედვით მარშრუტების შერჩევა და დროის გრაფიკის დაწესება, ის რომ ჩვენ დისტრიბუციის მანქანების გრაფიკზე და მარშრუტებზე ვსაუბრობთ, ის რომ ჩვენ სამარშრუტო ტაქსების გაჩერებაზე ვსაუბრობთ, ეს არის ასე ვთქვათ სხვადასხვა კომპონენტი მთელი იმ სტრატეგიისა, რასაც ჩვენ ვამუშავებთ და უკვე ვახორციელებთ, რომელიც მიზნად ისახავს ორ რამეს. ეს არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ჩვენ დედაქალაქში, იმიტომ რომ არ არის სწორი რომ შენ მარტო მოთხოვ მოქალაქეებს, შესაბამისი ინფრასტრუქტურა უნდა მოაწყო და მეორე ეს არის ის რომ ჩვენ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ საცობების განტვირთვას. ბუნებრივია სხვა მასშტაბურ ღონისძიებებთან ერთად. სადისტრიბუციო მანქანებთან დაკავშირებითაც ბუნებრივია მსგავსი მიდგომა გვაქვს და ეს დაანონსდა კიდევაც ბატონი კახკალაძის და ბატონი გიორგი გახარიას ბრიფინგის დროს 2 კვირის წინ. ჩვენ გვაქვს უკვე კომუნიკაცია შესაბამის ასოციაციებთან, სადაც გაწევრიანებულნი არიან სხვადასხვა კომპანიები, რომლებიც დისტრიბუციით არიან დაკავებულნი. შესაბამისად ჩვენ გეგმავთ 1 კვირის განმავლობაში და უკვე
ჩანიშნულია მათთან შეხვედრა, მათთან ფართომასშტაბიან შეხვედრას, სადაც უკვე ზუსტად დავგეგმავთ კონდიციებებს თუ როგორ ვიმოქმედებთ ამ კვირაში არის დაგეგმილი შეხვედრა, შესაბამისად ჩვენ უმოკლეს დროში გვეცოდინება ასევე როგორი იქნება მიდგომა სადისტრიბუციო მანქანების მოძრაობასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ კერძო სექტორთან გვაქვს საქმე, რომელიც ასევე უნდა გადაეწყოს. ანუ რა თქმა უნდა ეს საერთო ჩართულობას და მობილიზებას მოითხოვს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ამ დედაქალაქის მცხოვრებლები ვართ და როგორც ჩვენი სტუმრებისთვის, ასევე დედაქალაქში მცხოვრები ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი დედაქალაქი მეტად კომფორტული გავხადოთ პიკის საათებში განსაკუთრებით გადაადგილებისთვის. ბუნებრივია ძალიან ბევრი დედაქალაქი და დიდი ქალაქი ებრძვის დღეს მსოფლიოში ამ პრობლემას. შესაბამისად ჩვენთვის პანაცეა არ არის მხოლოდ ის, რომ სადისტრიბუციო მანქანებით და დასუფთავის მანქანების მოძრაობის ორგანიზებით გადავწყვიტოთ ეს საკითხი. აქ გვაქვს ჩვენ ფართომასშტაბიანი სხვა გეგმები, რომელიც მათ შორის მუნიციპალური ტრანსპორტის პოპულარიზაციას და მეტად კომფორტულად გადაქცევას ეხება. შესაბამისად მე როგორ თქვი, ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი ამ სტრატეგიისა, რომელსაც ჩვენ განვახორციელებთ მომავალი 4 წელს. ხო, მარტო ეს რო შეელოდეს, ჩვენთვისაც კარგი იქნებოდა, დავალაგებდით ამ სქემას და ძალიან ადვილი იქნებოდა. დიდი მადლობა მაია ბითაძე, თბილისის მერის მოადგილე საუბრობდა საქმის კურსის ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ეთერს. მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან 26 ნოემბრის ჩათვლით ეგრეთ წოდებულმა ჭკვიანმა კამერებმა 26442 ვიდეო ჯარიმა დააფიქსირა. აღნიშნულ პერიოდში ყველაზე მეტი ჯარიმა სიჩქარის გადაჭარბებისთვის დაიწერა, კერძოდ ქვეყნის მასშტაბით 10 ქალაქში დამონტაჟებულმა ეგრეთ წოდებულმა ჭკვიანმა კამერებმა 1 ნოემბრიდან 26 ნოემბრის ჩათვლით დაშვებულზე 15 კმ/სთ მეტი სიჩქარით მოძრაობის 9423 შემთხვევა დააფიქსირა. სტატისტიკური მონაცემების თანახმად 3499 ჯარიმა გზის სავალ ნაწილზე სატრანსპორტო საშუალებათა განლაგების, მოძრაობის დაწყების ან და მანევრირების წესების დარღვევაზე დაიწერა, რაც შეეხება ღერძულა ხაზის გადაკვეთას. ჭკვიანმა კამერებმა აღნიშნული სამართალ დარღვევის 1746 ფაქტი გამოავლინეს, 525 ჯარიმა კი ღერძულა ხაზის გადაკვეთისა და მოძრაობის საპირისპირო მიმართულებით მოძრაობისათვის დაიწერა. 2018-2020 წლებში საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით 4.5 მილიარდი ლარის ღირებულების პროექტები განხორციელდება. ამის შესახებ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა დღეს გამართულ მეგზების დღისადმი მიწვრი ღონისძიებაზე განაცხადა. ზურაბალავიძემ მეგზებებს პროფესიული დღე მიულოცა საგზაო სექტორში დღეს არსებულ გამოწვევებსა და სამომავლო გამოწვევებზე ისაუბრა. მინისტრმა გამოსვლისას ხაზი გაუსვა სივრცითი მოწყობის გეგმის შესრულების აუცილებლობას, რომლის მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარებას ეხება. ზურაბალავიძემ 2018 წელს დაგეგმილ პროექტებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მომავალი წელი დატვირთული იქნება მასშტაბური საგზაო ინფრასტრუქტურული სამუშაოებით. ყველაზე პოპულარულმა კრიპტოვალუტის ფასმა ახალი რეკორდი დაამყარა და ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. ერთი ბიტკოინის ღირებულებამ 20,000 ნიშნულს გადააჭარბა და 20,078 დოლარი შეადგინა. ბიტკოინის საბაზრო კაპიტალიზაცია 326 მილიარდია, ხოლო ყოველდღიურმა სავაჭრო მოცულობამ კი თითქმის 15 მილიარდს მიაღწია. Coin Market Cap-ის ინფორმაციით ბიტკოინი 20,000-იან ნიშნულს მალევე ჩამოსწდება და ის 5%-ით გაუფასურდა და 19,000-მდე დაეცა. აგვისტოს დასაწყისში კრიპტოვალუტის ღირებულება 3,000 დოლარი იყო, სექტემბერში 5,000 დოლარს მიაღწია, ხოლო ნოემბრის ბოლოს 10,000 დოლარი გახდა. 3 მილიარდი დოლარი საგადასახადო შეღავათის პირობით ვისკონსინის შტატმა ტაივანური კომპანია დააინტერესა, რომელიც 10 მილიარდი დოლარის ოდენობის ინვესტიციას გეგმავს. ეს ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი ეკონომიკური პროექტი იქნება. შეთანხმებას მოწინააღმდეგეებიც გამოუჩნდნენ, თუმცა რიგითი ვისკონსინელებისათვის ეს შეიძლება დიდი შეღავათი იყოს. მაია კვარცხავა მოგვითხრობს ვაშინგტონიდან. გონსალო პერესმა სტარტმანში რესტორანი შარშან იყიდა. ბევრი კლიენტი არ ყავს, მაგრამ არც ახლომდებარე სიმინდის და სოიოს ფერმებზე მომუშავეებს აქვთ რესტორნების დიდი არჩევანი. სიტუაცია რამდენიმე თვეში დრამატულად იცვლება. ლატარიის მოგებასავითაა. რესტორნის მახლობლად ბინას შეერთებული შტატების ერთ-ერთი უდიდესი ეკონომიკური პროექტი დაიდებს. ტაივანური კომპანია Foxconn ტელევიზორების დამამზადებელი გრანდიოზული საწარმოს მშენებლობას იწყებს, რომელშიც 10,000 ადამიანი დასაქმდება. პერეს გონია, რომ მისი ბიზნესი, რომელიც საწარმოდან 2 კილომეტრშია, გაცილებით დიდ მოგებას მოიტანს.
I hope I get a lot of business. იმედია ჩემი ბიზნესი მშენებლობის დაწყებისთანავე გაიზრდება. მშენებლობას 10,000 მუშახელი დასჭირდება და 6,000-მდე არაპირდაპირ დასაქმდება. ამუშავებისთანავე ვისკონსინის შტატში 13,000 ადამიანი დასაქმდება და დამატებით კიდევ 20,000 სამუშაო ადგილი შეიქმნება. Foxconn-ი მარკ ჰოგანმა ვისკონსინის ეკონომიკური განვითარების კორპორაციის უფროსმა დააინტერესა. ამისთვის საგანგებო კანონის მიღება დაგვჭირდა. გარემოს დაცვის რეგულაციები შევცვალეთ და საშეღავათო ცვლილებებიც დაუწესეთ. Foxconn-ს 3 მილიარდი დოლარის ოდენობის საგადასახადო შეღავათი შესთავაზეს, თუკი ტაივანური კომპანია შტატში 10 მილიარდიან ინვესტიციას ჩადებდა. უდიდესია ამერიკის ისტორიაში. გასაკვირია, რადგან ვისკონსინი მსგავს თამაშებში როგორც წესი არ მონაწილეობდა. ეკონომიკის პროფესორ სტივენ დელერს სხვა საკითხებთან ერთად აშფოთებს ის, რომ საბოლოოდ ვისკონსინის შესაძლოა Foxconn-თან ვალში აღმოჩნდეს. თუ Foxconn-ი გადასახადებს არ გადაიხდის, ეს ნიშნავს, რომ შტატი იხდის ამ თანხას. ბევრი რამ იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად გაიზრდება კომპანია. 3,000 შეიძლება მომავალში 13,000 გახდეს. წარმოდგენა არ გვაქვს, როგორ გაიზრდება. მაგრამ გონსალო პერეზისნაირ რიგით ადამიანებს Foxconn-ის შეღავათები დიდად არ აინტერესებთ. პერეზისთვის მთავარია რესტორნის კლიენტურა, მისი მოგება გაიზარდოს. წინააღმდეგობრივი კონტრაქტის მიუხედავად საქმე წინ მიიწევს. ტაივანური კომპანია საძირკვლის ჩაყრას და მშენებლობის დაწყების საზეიმო ცერემონიას ძალიან მალე, 2018 წლის დასაწყისში გეგმავს. მაია ქვარცხავა, კეინ ფარაბო, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით მთავარ ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.